მოგესალმებით და მე კვლავ გიბრუნდებით საფეხბურთო სიახლეებით. ისტორია მიქაუტაძეს და პარი სენ-ჟერმენის გარშემო. მიქაუტაძე და კვარაცხელია ერთ გუნდში. მამარდაშვილის მარცხი ლივერპულში და გაშვებული 3 ბურთი. ეს და სხვა სიახლეები ჩვენს დღევანდელ ვიდეოში. თუ რაიმე მიზეზის გამო არხი ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი, გამოვასწოროთ ეს შეცდომა. უმეტესობა უყურებთ ჩემს ვიდეოებს, რაც ძალიან მახარებს და იგებთ სიახლეებს ქართველ და უცხოელ ფეხბურთელებზე. ხოლო ეს ყველაფერი ორივე მხარესთვის მომგებიანი რომ იყოს, ამისთვის საკმარისია ერთი ღილაკის დაჭერა. კომფორტულად მოკალათდით და ჩვენ ვიწყებთ. ლივერპული ჰონკონგში გამართულ ამხანაგურ მატჩში მილანთან დამარცხდა 2-4. მატჩი ძირითად შემადგენლობაში ალისონ ბეკერმა დაიწყო. გიორგი მამარდაშვილი მოედანზე მეორე ტაიმში გამოჩნდა. ქართველმა მეკარემ 45 წუთში 3 გოლი გაუშვა. სოფასკორმა კი მისი თამაში 6.3 ქულით შეაფასა. გაშვებულ გოლებში მამარდაშვილის დადანაშაულება არასწორი იქნებოდა, თუმცა ცალკე აღნიშვნას იმსახურებს მილანის მეოთხე გოლი, როცა კოსტას ციმიკას არაზუსტი პასის შემდეგ ნოა ოკაფორმა დუბლი გაიფორმა. ლივერპულმა მიმდინარე ზაფხულს პრესტონიდან 28 წლის მეკარე ფრედი ვუდმენი იყიდა, რომელიც გუნდში მესამე ნომერი იქნება. ალისონისა და მამარდაშვილის ფონზე მისი სათამაშო წუთები ძალიან შემცირდება. ვუდმენი ლივერპულის ოფიციალურ გვერდს ესაუბრა და აღნიშნა, რომ ალისონთან და მამარდაშვილთან ერთად ვარჯიში ნამდვილი სიამოვნებაა. ფანტასტიკური პერიოდი მქონდა აქ. ვფიქრობ ძალიან კარგად ვიმუშავეთ, განსაკუთრებით ჰონკონგში შეკრების დროს. ინტენსიური შრომატევადი დღეები ჰქონდა ერთმანეთს განვითარებაში ვუბიძგებდით და ვფიქრობ საუკეთესო თვისებებს ვავლენთ. ალისონთან ერთად ვარჯიში ჩემთვის ნიშნავს, რომ ერთ-ერთ საუკეთესო მეკარესთან მუშაობ. ვცდილობ მისი თამაშიდან დეტალები ავიღო და ჩემ თამაშში გადავიტანო. იგივეა გიორგის შემთხვევაშიც. ისინი მსოფლიო დონის მეკარეები არიან და დიდი სიამოვნება ამ მათთან ყოველდღიურად მუშაობა. კრისტალ სპორტის ინფორმაციით გიორგი ჩაკვეტაძემ გუნდთან ერთად ვარჯიში დაიწყო. თავს კარგად გრძნობს და დიდი ალბათობით 30 ივლის დეპორტივოსთან მატჩის განაცხადში იქნება. მოსამზადებელ ეტაპზე ვოტფორდმა 3 მატჩი ჩაატარა. ჩაკვეტაძემ 3-ვე გამოტოვა, თუმცა სავარაუდოდ 30 ივლის ინგლისურ გუნდს ამხანაგურ შეხვედრაში დაეხმარება. ჩემპიონშიპის პირველ ტურში 9 აგვისტოს ვოტფორდი ჩარლტონ ატლეტიკს ესტუმრება. ცნობისთვის ჩაკვეტაძემ ბოლოს 5 აპრილს ითამაშა. აქვე გეტყვით, რომ ქართველი ნახევარმცველის შეძენით ვალენსიაა დაინტერესებული. ბრიტანული მედია წერს, ჩემპიონშიპიდან პრემიერ ლიგაში აღზევებული ლიცის, ბერნლისა და სანდერლენდის მხრიდან ინტერესებზე. საქართველოს ნაკრების ნახევარმცველმა გიორგი ქოჩორაშვილმა, რომელიც ცოტა ხნის წინ ლისაბონის სპორტინგში გადავიდა, ჟურნალ სპორტინგს ინტერვიუ მისცა. როგორც ქართველმა ფეხბურთელმა თქვა, ახალ გუნდთან იდეალურად ადაპტირდა. სპორტინგმა ქოჩორაშვილი 5.5 მილიონ ევროთ შეიძინა. გიორგიმ ლისაბონურ კლუბთან კონტრაქტი 2030 წლის ივნისის ბოლომდე გააფორმა და მისი გამოსასყიდი თანხა 80 მილიონი ევროა. ნახოთ რა განაცხადა ქართველმა ფეხბურთელმა. ყოველთვის ვოცნებობდი ისეთ დიდ კლუბში თამაშზე, რომელიც სულ მოსაგებად იბრძვის. ყოველთვის გამარჯვებულის მენტალიტეტი მქონდა და გასულ წელს დასახული მიზნის მიღწევა შევძელი. მაგრამ აქამდე კლუბებში, რომლებშიც მითამაშია, ბევრს ვწუხდი იმის გამო, რომ არ შემეძლო ასეთი ვყოფილიყავი. ამიტომაც ასეთ რეალობაში მოხვედრა ჩემი მიზანი იყო. მინდა ასეთ ფილოსოფიას შევეჩვიო. თამაშისა და ტიტულის მოგების შემდეგ მაშინვე ახალი თამაშის მოგებაზე ფიქრი. ეს მენტალიტეტი აღმოფთოვანებს. არა მხოლოდ პერსონალი, მთელი კლუბი მწვრთნელი არაჩვეულებრივია. ჩემთვის ყველაზე მთავარი ყოველთვის ადამიანები არიან. ჯერა რომ ერთმანეთს ძალიან კარგად ვუგებთ. გამიმართლა რომ აქ მოვხვდი და ასეთი ფანტასტიკური ადამიანები არიან ირგვლივ. ასე მგონია 2 ან 4 წელია აქ ვარ. ძალიან გამიმარტივეს ადაპტაცია, რადგან ძმასავით მიმიხეს. ყველა მშვენივრად ვიცით, როგორი მაღალი დონის ფეხბურთელია გიორგი მიქაუტაძე და ის მსოფლიო ვარსკვლავებს არ ჩამოუვარდება არაფერში. ისიც საფრანგეთში თამაშობს კვარას მსგავსად და ლიონს დიდი პრობლემები აქვს ლიგა 1-ში დარჩენასთან დაკავშირებით. შესაძლოა მთავარი ვარსკვლავების გაყიდვაც კი მოუწიოთ. წარმოიდგინეთ თეორიულად, რომ PSG შეიძენს ჟორჟის. პარიზული გრანდისთვის ეს არ იქნება ფინანსურად რთული ამბავი. თქვათ შეიძენენ მას როგორც დამატებით ფეხბურთელს, რომელიც სათადარი გოლზე დაელოდება თავის შანსს და ასევე ტაქტიკური მრავალფეროვნებისთვის იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ გიორგი საკმარისად მოტივირებულია და შეძლებს ძირითადში გადასვლას, ხოლო იქ ხვიჩასთან ერთად საოცრებებს ჩაიდენენ. 2 ქართველი შემტევი, ორივე ტოპ კლასი და უკვე რაღაც დონეზე შეთამაშებულები და უფრო შეთამაშდებიან, რაც ნაკრების დონეზე გამოგვადგება. დაწერეთ თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარებში. რამდენად რეალურია საერთოდ ეს თეორია და არის თუ არა იმის ალბათობა, რომ პარიზელებმა ჟორჟი შეიძინონ. თუ პარი სენ-ჟერმენზე ასე დარწმუნებით ვერ ვიტყვით, სამაგიეროდ შეგვიძლია საფეხბურთო კლუბ პარიზზე ვთქვათ, რომელიც მომდევნო სეზონში ლიგა 1-ში
პირველად ითამაშებს და გიორგი მიქაუტაძის ტრანსფერზე მუშაობენ. ამის შესახებ RMC სპორტის ჟურნალისტი საშა ტავოლიერი წერს. ლიგა 1-ში აღზევების შემდეგ პარიზმა რეიმსის განაპირა მცველები ნოა სანგი და ტიბო დესმეტი შეიძინეს. პორტუს ცენტრალური მცველი ოტავიო და ნანტის გარემარბი მოზეს საიმონი დაიმატა, ხოლო შეტევის გასაძლიერებლად ლიონის ქართველი ფორვარდის დამატება სურდა. პარიზულმა კლუბმა მიქაუტაძის საკითხზე ლიონს მიმართა, თუმცა მოლაპარაკებები მალევე შეწყდა ქართველი ფორვარდის მაღალი ფასის გამო, წერს ტავოლიერი. დღევანდელი ვიდეო კი დასასრულს მიუახლოვდა. იმედია მოგეწონათ ასეთ შემთხვევაში დააჭირეთ ლაიქის ღილაკს. ამით დამეხმარებით რომ ვიდეო უფრო მეტად გავავრცელოთ. მე კი გემშვიდობებით და აბა წარმატებები.